Batumis Chota Rustaveli Sakhmetsipo Universitetshi khval rektoris movolobis shemsrulobis archvenobia umaghles sasavlobis khemtsvonelis vakantur pozitsiase 5 kandidatia daregistrebuli. Archvenobis gadavadebas itkhos Demokratiis Instituti. Archo Khakhutayshulis tkmit sarchveno tsesdebashi dargoebia gaurkvelia randomne punkti matchoris archvenobshi monatsilobis parulobis sakitkhi. Archvenobis chatarebis adgili da monatsileta kategoria. Arasamtorobo organizatsia universitets rekomendatsias azlebs archvenobi dasakhelebuli kharvezebis გამოსწორების შემდეგ ჩაატაროს. Ის დებულება, რომელზე დაყოლობითაც ხვალ აპირებენ არჩევნების ჩატარებას რექტორის მოვალეობის შემსრულებლისა, საერთოდ არ თვალისწინებს ესეთი თანამდებობის პირის არჩევის პროცედურას. Იქ საუბარია ყველა სხვა თანამდებობის პირის, თქვათ, აკადემიური საბჭოს, ფაკულტეტის საბჭოს და სხვა ორგანოთა არჩევნებზე და პროცედურებზე, გარდა რექტორის მოვალეობის შემსრულებლისა. ეს გამოწვეული ალბათ თავის დროზე ამ საკითხის ან არ გათვალისწინებით, ან უბრალოდ იურიდიული ხარვეზია, როგორც ერთხელ აღვნიშნავ.